გუშინდელთან შედარებით ახლა ინფიცირებულთა ოდენობა დღეს 100-ით ნაკლებია. 2 თებერვლის მონაცემებით ეს რიცხვი 325 შეადგენს. Sul COVID-19-ის დადასტურებულ შემთხვევათა ოდენობას ესტაფონის მუნიციპალიტეტში 2828-ს უტოლდება. Მაღალია იმერეთის მასშტაბით ახლა ინფიცირებულთა რაოდენობაც და ის 3413-ია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამართველოს უფროსის გოჩა გიორგიძის თქმით, მნიშვნელოვანია მოსახლეობა რეკომენდაციებს იცავდეს. Ერთია პირბადის გამოყენება, მეორე რაც კიდე ერთხელ მინდა მოუწოდო ბუსტერ დოზით ვაქცინაცია და ეს მაქსიმალურად უნდა გავზარდოთ. იმერეთში დღეს მდგომარეობით სადღაც 14000 დოზაა მხოლოდ ბუსტერის გამოყენებული და ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია. Რა მაქსიმალურად უნდა ვაქცინაციით დავიცვათ საკუთარი თავი გართულებისგან, პირბადე გამოვიყენოთ და დავიცვათ დისტანცია. Და ბოლოს და ბოლოს აღარ გვინდა რა ეს 200-300 კაციანი ქორწილები ხალხო გავიგოთ, რომ ნებისმიერი ტიპის რეგულირაციის ეს რეგულაციები არ არის ჰაერიდან მოტანილი, არის გარკვეულ ეპიდემიოლოგიურ გათვლებზე დაფუძნებული. ხო, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ასე ვთქვათ, გასვენების და ჭირის უფლები არ უნდა გავმართოთ ხალხმრავალი, ვამბობთ სწორედ იმიტომ, რომ ეპიტკვლევით ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევები გვაქვს, აი ეხლაც, როდესაც სამი დღის ნაცვლად ოჯახებმა გაახანძილოს გასვენების დღეები. რაც უფრო მეტი ადამიანებთან კონტაქტი, მით უფრო ზრდით რისკს, რომ გავზარდოთ ინფიცირება ჩვენ საზოგადოებაში. Გაზრდილი მოჩვენებლების ფონზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, მთავარი აქცენტები იმუნიზაციაზე კეთდება, რომლის პრიორიტეტი არის ასაკობრივ ჯგუფებში, რაც შეიძლება მეტი ვაქცინაცია. Tempi imdenat strapia rom e xamis ieșit scoata practicul acea uzlebelia vidri ar mirceva imunitatea scarpoli pena. Cam un tinari a cădea neharat cum da mșeluba mudmeva dimarteva da trei aris mșeluba imaze ra icneboda damat ebiti kidem se omebi imispis rom omicronis carceleba igos ne lida ce în armii vigot italian cicapu agmovali dalga a kiseuta ise arsenal șirceba iz bazi suri marti visașole beberațari irbate dat genilice se bisedmice unizusta dat ce harat cum da businessi ისგან თანამშრომლობა მნიშვნელოვანია და თუ ბიზნეს გარემო თავის შიდა ესეთი მიკრო მენეჯმენტის პირობებში მოახერხებს იმას, რომ თანამშრომლების ვაქცინაცია ბუსტერით წაახალისოს და ასევე კიდევ დამატებით დააწესოს და აღასრულოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის მთავარი მოთხოვნები, რაც უკავშირდება სოციალურ დისტანცირებას და იგივე ძალიან ბაზისურ სხელის ჰიგიენა და პირბადე, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც რეალურად დღეს იცავს. აი ამაზეა ეხლა საუბარი, რომ რაღაცნაირად ომიკრონის გავრცელების ტემპი იყოს გონივრული და ჩვენ არ მივიღოთ ძალიან სწრაფი გაშლა და დიდი რაოდენობა ინფიცირებულების, რომლის შემდეგ უკვე გაძლება ჯანდაცვის სისტემას გაუჭირდება. დღევანდელი მდგომარეობით მილიონზე მეტი ადამიანი არის ვაქცინირებული და მილიონზე მეტი ადამიანი არის, დაახლოებით 2,900,000 ადამიანი არის ან გადატანილი ან ვაქცინირებული. გამომდინარე აქედან ახლა ადამიანების რაოდენობა, რომლებმაც გადაიტანა ინფექცია, უკვე საკმაოდ მაღალია და ესეც გარკვეულწილად ეხაც გვეხმარება იმაში, რომ ესეთი ძალიან უკონტროლო გავრცელება ომიკრონის ბუნებრივი არ არის. თუმცა ომიკრონის შემთხვევაში აქ რეინფიცირებაც არის საყურადღებო, რადგან ერთხელ გადატანილი ინფექცია, როგორც შევხედეთ, არ არის გარანტია იმისთვის, რომ ომიკრონი ადამიანს აღარ დაემართოს. მაგრამ მოდელირება, ეხლა ჩვენ ვიყენებთ ჯანდაცვის გაზომვების ინსტიტუტს, ეს არის ძალიან ცნობილი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს ყველა ქვეყნისთვის და მათ შორის ჩვენც გვეხმარება ამ მოდელირებაში. პიკური მაჩვენებელი სადღაც მოსალოდნელია, რომ იყოს თებერვლის უფრო შუა რიცხვებისკენ და ეს რა თქმა უნდა ბუნებრივია, ითვალისწინებს იმ იმუნურ ფენას, რომელიც ქვეყანაში არსებობს ან ვაქცინაციის ან გადატანის პირობებში. Რაც შეეხება სტატისტიკას, 2 თებერვლის მდგომარეობით ჩატარდა 77584 კვლევა. გამოვლინდა 23664 ახალი შემთხვევა. გარდაიცვალა კიდევ 42 პაციენტი. დადებითების დღიური მაჩვენებელი 30%-ზე მეტია.